enfants de la patrie, le jour de gloire est arrivé. Contre nous de la tyrannie, l'étendard sanglant est levé. L'étendard sanglant est levé. Entendez-vous dans les campagnes mugir ces féroces soldats? Ils viennent jusque dans vos bras, égorger vos fils et vos compagnes. Aux armes, citoyens, formez vos bataillons. Marchons, marchons, qu'un sang impur abreuve nos sillons. მოგესალმებით, გადაცემა ინტერვიუ. ეს ჩვენ გავაანალიზებთ მიმდინარე პროცესებს, მოგაწვით ახალ ამბებს, რაც ჩვენი აზრით საინტერესოა. ჩემ სტუმრებთან ერთად ბატონი გაიოზ მამალაძე, ისტორიკოსი, პოლიტოლოგი, საქართველოს სამეფო კლუბის სპიკერი და მარინა ჯიბღაშვილი, ჟურნალისტი, დამეხმარებიან დღევანდელი გადაცემის წაყვანაში. ჟურნალისტი მეხმარება, მე გადაცემის წაყვანაში, ძალიან კარგია. ესე იგი, დავიწყო ასეთი მომენტით, რომ ორი დელეგაცია მიემგზავრება ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამ თემაზე ხა ჩვენ ბევრჯერ ვისაუბრეთ ბატონო გაიოს. აღარ გავმეორდები, ორი დელეგაცია, ორი სათაური, ორი თვითფრინავი, ორი სასტუმრო, ორი კორტეჟი, ორი დაცვა, ორმაგი შალახოები ალბათ რესტორნებში. რა ვიცი, ყველაფერი ორი და ორი სიცხვი. მე ვიცი, რომ საერთაშორისო საზოგადოებაში ასეთი პრეცედენტი არ ყოფილა, ერთი ქვეყნიდან ორი დელეგაცია, ალბათ სხვადასხვა თვითმფრინავებითაც გაფრინდებიან და რა, უცხოელები რა შეიძლება უბრალოდ თავს გადააქნევენ ასე. აღვიღეთ გამონაკლისები და თავს გადააქნევენ, მეტი არაფერი, მაგრამ ცოტა უფრო დაუკვირდეთ ეს რამდენად სასარგებლოა ქვეყნისთვის და ეს ხელს უწყობს კი საქართველოს როგორც თანამედროვე ქვეყნად წარმოჩენას. ანუ შემდგარ ქვეყნად წარმოჩენას, ასე ვთქვი. ჩემი აზრით სირცხვილია რა. და ჩემი აზრით ჩვენი ავტორიტეტი. ეხლა ავტორიტეტზე დამოკიდებული არის ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობა, ხო? და უშუალოდ შემოდინება ის და ფინანსების სხვა სხვა პროექტების შემოტანა არის დამოკიდებული ავტორიტეტზე და როცა უყურებენ, რომ ჩვენი ხელისუფლება არის არასერიოზული და ერთმანეთთან ესე იგი უბრალოდმყოფი, ასე თქვა. პირდაპირ ფიქსირდება ეს. ხო. ანუ ეხლა ვინ შემოიტანს, ხო? იმიტომა დოლარი ის ლარი რო ფუჭდება, ამიტომაც ფუჭდება. იმიტომ რომ არასერიოზულად უდგებიან ყველაფერს. ყველას ფიქრობ. კიდევ უფრო საინტერესოა ჩემთვის, როდესაც ამ ორ დელეგაციას უცხოელი კოლეგები და უცხოური მედია თუ დაინტერესდება აი ამ კვადრატში აყვანილი დელეგაციით, როგორი პასუხი იქნება და რა პასუხი იქნება და ძირითადად რა არგუმენტი იქნება, რომ დაარწმუნონ საერთაშორისო საზოგადოება, რა მოტივი აქვს ამას, რა საფუძველი უდევს, დიდი ფუფუნება, ბუტე-ბუტე გაგებუტე თუ არ ვიცი უკვე რა შეიძლება ითქვას. და ეხა წეღან თქვენ თქვით, რომ ორი სირცხვილიო ყველაფერი ორი და სამწუხაროა, რომ ბოლოს ეს ყველაფერი შეჯამდება და ერთ სირცხვილად გადაიქცევა, რომელზეც მე უნდა ეს ყველაფერი ჩვენ გვეხება, ქართულ ხალხს ეხება და მის ინტერესებს ეხება. რა საკვირველი, ამაზე დამოკიდებული რა ყველაფერი. იმიტომა ჩვენი მდგომარეობა, აი ეკონომიკური მდგომარეობა. აი თქვენ რო იყოთ ბიზნესმენი, აი ძალიან წარმატებული და უშოთ ამერიკელი. ხო, ისეთ ქვეყანაში რომელიც თუნდაც ძალიან კარგად განწყობილი, აი ამ ხო, აი გიყვარდეთ ქართველები, საქართველოს რაღაცა გაინტერესებდეთ, ხო? გინდოდეთ რაღაც ქარხნის აშენება და ხა რო შეხედავ, რომ აი ჩამოდის პრემიერ-მინისტრი და არელაპარაკება, პრეზიდენტი ჩამოდის არელაპარაკება. ეს პირდაპირ პირობაა სახელმწიფოში განხეთ კილების. განხეთქილების და ის არეულობის და არაფერი ინვესტორი, სერიოზული ინვესტორი ხა ჩინურ კომპარტიას თუ არ ჩავთვლით და რუსულ რაღაც მაფიას, ასეთ სახელმწიფოში ფულს ვერ გარისკავს და ვერ ჩადებს, სადაც ორ-ორი დელეგაცია დადის და
ღმერთმა უქნას 11 საწინააღმდეგოდ რამე კიდევ განცხადებები იქაც გააკეთონ. მაგ აქედანაც არა ვარ და როცა გააკეთონ უკვე გააკეთებულია განცხადება, როცა ორი დელეგაცია. ხო, საქმემა შენმა წარმოგაჩინოს როგორც იტყვი. ორი დელეგაცია უკვე განცხადებაა. კარგი, შემდეგი საკითხი არის ის, რომ აი გიგი უგულავას თემა არის ძალიან ესეთი აქტუალური ჩვენ იმაზე და ამაზეც ბევრი გვაქვს ნასაუბრები და თქვით რომ საკმაოდ სამწუხარო მომენტი არის ისაც მოხდა, იმიტომ რომ რაღაც მართლაც და მორიგი ისტორიული სამართლებრივი ფარსი გათამაშდა საქართველოში, ისაც არ უნდა მოხდარიყო. ჩვენ ყველა მეგობარი ქვეყანა რას გვაფრთხილეთ და რომ დაგეხმარეთ, გადავდგით ნაბიჯი თქვენკენ, მაქსიმალურად დაახლოებაზე მოდივართ, მაგრამ სამართლებრივი საფუძვლები უნდა ჩაიყაროს თქვენ სამშობლოში, თქვენ ქვეყანაში და ამის მაგივრად აი ფარს უყურებენ ამ კომედიას. სამწუხაროდ ტრაგიკომედიას და არის ძალიან ძიმე შეფასებები, მაგრამ ამ ფონზე რატომ ამახვილებ ყურადღებას ჩვენი პარლამენტის თავმჯდომარე გვეუბნება, რომ თავისი ფორმით ეს იყო ყველაზე უფრო საამაყო ფურცელი ჩვენს სახელმწიფოებრივ ცხოვრებაშიო. რა ვიცი ხლა, დანარჩენი თქვენ განსაზღვრეთ, რა ეს არის, ეს ნაბიჯი წინგადადგმული, ეს არის სიკეთე, თუ ეს არის საკუთარი თავის აბუჩათაგდება სახელმწიფოს მაღალჩინოსნების მხრიდან, ეს ხო ადამიანებსაც აღარ გვეხება, მათ ავტორიტეტს ეხება ხო და როგორია თქვენი შეფასება, რა სიტყვები ბატონო გიორგი ამასთან დაკავშირებით? იცით, აი თანამედროვე ქართველების აბსოლუტური უმრავლესობა ვეღარ გადის თეატრში, ვეღარ დადის ესე იგი კინოთეატრში, კინოებსაც ვეღარ უყურებენ, გასართო პროგრამებსაც ვეღარ უყურებენ. გასართო ბერატო არის ვიქაური მრავალ სერიანი რა. არა, ის ხო, ნუ ისე ფიგურალურად ვამბობ რა. თეატრში ნამდვილად ვეღარ გამოფენებზე არ დადის. ბავშვები ვეღარ დარყავთ ცირკში. ოპერაში ნამდვილად არ. შეუძლიათ საინფორმაციოში უყურონ ცირკს, აი ეს არის ცირკი. მე ისე ვფიქრობ. საერთოდ მე სახელმწიფოსთან ესეთი დამოკიდებულება მაქვს, რომ ხელისუფლების ცვლილების შემდგომ აი ალბათ ამ ხელისუფლებას ესე უნდა გაეკეთებინა. ანუ გაეკეთებინა ის, რასაც თვლიდა მთლიანად საჭიროდ, ანუ გაეკეთებინა ის, რაც გააკეთა ზვიად გამსახურდია. მოვიდა და თქვა, დაიწყოთ ნულიდან ცხოვრება. არც ნულიდან დაიწყეს ცხოვრება და არც რასაც უწოდებენ სამართლიანობის აღდგენა, თუ ასე ვთქვათ, კრიმინალების დაჟა თუ დამნაშავეების გამოვლენა, ეს არ გაუკეთებიათ. გააკეთეს რაღაცა პატარა, თითქოს რაღაც ძვალი გადაუგდეს იმ ხალხს, ვინც განაცხენებული იყო ნაციონალური მოძრაობის მიერ და აი რაღაც აი ესე იგი წაჯექ უკუჯე მაპატიეთ რა ესეთი გამოთქმისათვის, ესეთი აი არც ხორცი და არც თევზიო რა, ესეთი პოლიტიკაა რა. მე უფრო ვფიქრობ, რომ პიროვნული ინტერესები, ვის არა სამართლებრივი მომენტი, არამედ პიროვნული ინტერესები დაუშვა. თუ ვიღაც დაეძახებდა რომ დაუშვა ეს დავსაჯოთ, იმას დაჯიდე, მაგრამ სამართალი როგორც ასეთი არ მოქმედებდა, სამართალი რომელიც ბრმა უნდა იყოს თავის აღსრულებაში ყველას მიმართა. ხლა ბატონი თავმჯდომარე გვესაუბრება იმაზე, რომ რა ცუდია, რომ ეს წელიწადნახევარი გაიწელა. წელიწადნახევარიც გაიწელა და მესამე წელიწადი ეიწელება. რატომ? იმის გამო, რომ არ შექმნეს სამართლებრივი სტრუქტურები. სიტყვას არ ამბობენ, რომ მოსამართლე არ უნდა ემორჩილებოდეს სახელმწიფო შტოებს, რომ ეს დამოუკიდებელი ხალხის მიერ არჩევითი უნდა იყოს. თუნდაც 50%. ამაზე ყოველ გადაცემაში ვიტყვი, არ დამეზარება, რომ ეს არის სიცრუე, რომ საქართველოში არ თავისუფალი სასამართლო. ეს არის პოლიტიკური სასამართლო. ეს არის პოლიტიკური პროკურატურა. ამიტომაც აქ მაშინ კი არ არის ერთ-ერთ მაღალჩინოსან ბობოლა ნაცში საქმე. აქ არის თორემ სახელმწიფოს დამოკიდებულებაში საზოგადოებასთან, ჩემთან და თქვენთან. და არავინმე ერთ-ერთ პიროვნებასთან ამას არ. ჩვენი პროექტი სულ მახსოვს, გია, შენი პროექტი რო არჩევითი უნდა იყოს მოსამართლე, პროკურორიც მორჩა იქნება დამოუკიდებელი. ეხლა ის მისი კარგი დიდი ხელფასი დამოკიდებული. ჩემი პროექტი ხო არ არის ამას? ხო, ეს ასე ვთქვათ, ხო, აპრობირებული. აპრობირებული საქართველოს რო გინდა რა და ეს არის ეხლა დღეს დამოკიდებული ბიძინა ივანიშვილზე. ესე იგი 100 გავაკეთებ მექნება ხელფასი, 100 არ გავაკეთებ არ მექნება ხელფასი. არის მეორე ნაწილი, ფიქრობს, ო, მიშა შეიძლება დაბრუნდეს, ამიტომ მოდი იქითაც გავაგორებ კოჭს, არის ესეთი რაღაცეები და ამიტომ დამოუკიდებლობა აკლია სასამართლოს. სასამართლო თავისი კომუნისტური არსით არსებობს ჯერ დღესაც და ვინც და
ალბო ვინც დავალებას მიცემს, ვინც ხელისუფლებაში აღმასრულებელ ხელისუფლებაში იმ დავალებას ასრულებს, მაგრამ ამ შემთხვევაში მე არ ვიბროთ ამუკარეშიძის ერთ-ერთ პოსტულატს მოვიტან, რომ საქმე ის კი არ არის გულავა ციხეში დარჩება თუ არა, არამედ ის, რომ პოლიტიკურ ბრძოლას თავის კანონები აქვს. ნუ საერთაშორისო საზოგადოების წინაშე ამ ამაში რა იგულისხმებს, შე მართალი უნდა იყოს, რომ საერთაშორისო საზოგადოება მუდამ ჯოხი არ გიფტხას შენ სისულელეზე. ამ შემთხვევაში მე გულისხმობ ევროპის სახალხო პარტიას თუნდაც და ამერიკის შეერთებულ შტატებს. ძალიან კაცრი შეკეთება. კი. და საინტერესო რა ბოდიში აი არ დამოუწყეს მაპატიეთ. საინტერესო რა არის იცით რა აი ეს ფარსი რა აი გამოუშვეს და შეაბრუნეს, გამოუშვეს თითქოს რაღაც სამართალმა აი კონსტიტუციასთან დაკავშირებით, კონსტიტუციურმა მუხრმა იმუშავა და მე შეაბრუნეს თითქოს სამართალმა ანუ რაღაცა დანაშაულის გამო თითქოს შეაბრუნეს. ეს თითქოს რაღაცა ითამაშეს აი მოქმედებს სასამართლო. სინამდვილეში პოლიტიკური თვალსაზრისით აი ღმერთო მაპატიეთ და მაპატიეთ გამოთქმისაც. ესეთ იდიოტური ქმედება, აი რომანებში არ წამეკითხავს, კინოებში არ მინახავს, ქუჩაში არ გამიგონია რა. გამოუშვეს კაცი, რომელსაც აქვს კარგი მეტყველების უნარი, ხა დიდი ორატორი არის მეთქი ამაზე, ანუ ამას არ ვარო გიგი უგულავაზე, მაგრამ კარგი არგუმენტებით დასვეს რუსთავიურში, 2 საათი ალაპარაკეს, მოთხარა ეს ხელისუფლება, თავისი მომხრეები კიდე გააძლიერა. კიდე ის ადამიანები, ვინც ძალიან განაწყენდნენ ლარის კაფუჭებისათვის, ბიძინა ივანიშვილის მიერ რაღაცების არ შესრულებისათვის, იმედ გაცრუებული ადამიანები მიიმხრო. ანუ ასეთი ჩამორჩენილი ხელისუფლება არ მინახავს რა, არცეთ ქვეყანაში არ მინახავს. აი კომუნისტების დროს რო იყვნენ მოხუცები რო იყვნენ და უკვე რო ვეღარ აზროვნები, იმათ მრჩევლები მაინც ყავდათ, იმას მაინც დაუწერდნენ ტექსტს და რაღაცა. ესეთი სისულელე, ესეთი იდიოტიზმი, რაც ამათ გააკეთეს, რომ უგულავა გამოიყვანეს მისის ტრიბუნა, აქციეს გმირად და მერე შეიყვანეს და მისი გმირობა კიდე უფრო ასე ვთქვათ, გააძლიერეს თავისი მომხრების, მე წარმოუდგენლად მიმაჩნია, რომ გონიერმა ადამიანმა ეს გააკეთოს. და ამ ხელისუფლებისაგან როგორ შეიძლება ადამიანები მოულოდნენ, რომ ის გაამყარებს ლარს? როგორ გაამყარებს ლაშო თავის კამს ვერ ამყარებს? მე გეტყვით როგორ გაამყარებს ბატონო აი გუშინ დღეს და გუშინ საინფორმაციო საშუალებები ამას ერთხმად ატრიალებენ. პრემიერმა განმარტა როგორ გაამყარდება თუ ჩვენ არ აყვებით პანიკას. ჩვენ ვერ აყვებით პანიკას, იმიტომ რომ პანიკო არაფერი არ გვაქვს. არა გვაქვს ის ლარი. პანიკა ხო, პანიკის მიზეზი არ გვაქვს. ჩვენ მივყვებით პანიკას იმას, რომ ჩვენ გვაკუტრებენ ყოველ დღე და მე არაერთხელ მითქვი, გავიმეორებ ჩემი სახლი კვადრატული მეტრი თუ ვიდა რაღაც n ფასი, ეხლა ღირს n მინუს 100. მე რა მაინც არ უნდა აყვეთ. მაინც არ უნდა აყვეთ პანიკას და სანამდე ჩავა ეს უკვე სხვა საქმეა. ერთი მომენტი მე მინდა თქვენი ყურადღება გამამახვილო, აი წეღან თქვენ შეეხეთ სამართლიანობის აღდგენის პროცესი, ის გაჭიანურება, როგორც არგუმენტი, რომელიც ხელისუფლება, დიახ, მეც ზუსტად აქეთ მიმყავს საუბარი, რომელიც დღეს ამ ხელისუფლებას თავისივე მომხრეების მხრიდან კრიტიკულად ესმის, ხო? გაისმის მისი მომხრეების თუ ყოფილი მომხრეების მხრიდან. თავის დროზე მართლაც ხეს ქართული ოცნების მთავარი ლოზუნგი იყო, ხო? სამართლიანობის აღდგენის პროცესის დაწყება. ეხლა ესეთი როგორც როგორ ესმოდათ ეს აი ზუსტად აი ზუსტად ამას მინდა შევხო რომ ესე იგი ეს ერთიანი დამუშავებული პროგრამა არც იყო ხო სამართლიანობის აღდგენა ეს სამართლიანობის აღდგენა ბატონ მეჭიაურს ხვანაირად ესმის ვიღაც სხვა დეპუტატს ხვანაირად ეხლა მეჭიაური თქვი რამდენადაც ესეთი ძალიან ესეთი გროტესკული ფიგურა გახდა ამ ბოლო პერიოდში თვითონ ხვანაირად ესმოდა ხელისუფლების თქვა პირველ ეშელონებს მე კიდე ხალხამდე ეს როგორ მიქონდა მედიას ეს კიდე მეორე იყო და ეხლა როგორ შთაბეჭდილება შეიქმნა რომ საერთოდ ვინმე დარჩა დღეს ვინც ამორჩევას განუმარტავს რას ნიშნავს სამართლიანობის აღდგენის პროცესის დაწყება ან საიდან უნდა დაიწყოს ან როგორ უნდა დაიწყოს და ან ვის ხელეწიფება დღეს რეალურად საქართველოში დაიწყოს სამართლიანობის აღდგენის პროცესი ან გააგრძელოს თუ კი ეს დაიწყო და შეჩერდა აშკარა რომ ამას წარმოდგენა არ აქვს ჯერ სამართლიანობის აღდგენა რას ნიშნავს მაგრამ თუნდაც ასე თქვა სამართლიანობა საქართველოში ცოტა უცხო ხილია თუ ჩვენ გვინდა რამე შევცვალოთ უნდა შევცვალოთ სახელმწიფოებრივი მოწყობა საერთოდ და ნორმალური სამართლებრივი სახელმწიფო ჩამოვაყალიბოთ ეს არის პროცესი და ეს აქამდე უნდა გააკეთებულიყო და მართლაც ეს გროტესკული განცხადებები იქ
პარლამენტის თავმჯდომარეს მხრიდან იქნება თუ სხვა ჩვენს პრემიერმი საერთოდ განცხადება არ გაუკეთებია სახელმწიფოს მეთაური ამ შემთხვევაში დაემალა თავის პასუხისმგებლობას მომხდარ სიტუაციაზე. Ну, სერიოზული განცხადება გააკეთა პრეზიდენტმა და ამის გამო გარკვეული შავბნელი ძალებისგან კრიტიკა მიიღო. პრეზიდენტს ეს განცხადება უნდა გაეკეთებინა, ვალდებული იყო, ის არის გარანტი კონსტიტუციის ამ ქვეყანაში და ეს ვალდებულია და ამ შავბნელმა ძალებმა უნდა გაიგო, ჩემი ბიძაშვილი არ არის პრეზიდენტი. ამ შემთხვევაში როგორც პრეზიდენტი, თორე ისე მე მას ვიცნობ ხოლმე პიროვნულად. ამიტომ ეს პიროვნული ნაცნობობა ცოტა სხვა რამეა. ამიტომ თუ უნდა სახელმწიფო, თქვენ რო სახელმწიფო გვიო. თუ არ უნდა სახელმწიფო, მე რე მოხდებათ ისე როგორც უნდა მოხდეთ, ვისაც არ უნდა ქართული სახელმწიფოს არსებობა. იმაში კი არ არის საქმე რომ დავუშვათ ჩვენ დავივიწყოთ სააკაშვილი ვინ არის. სააკაშვილი ვინ არის არ დავივიწყებთ, მაგრამ ეს ისტორია არც მოგწევს ამის შესახებ. არ მოგწევს ამის უფლებას, მაგრამ ეს გროტესკი რომ თურმე სააკაშვილი ესე იგი ევროპული არჩევანი იყო, თარგამაძეს ასვავდა და აჯენდას კამებზე და დიდფულს აძლევდა და შემდეგ ამან აიღო და ეს პარტია აიღო და მიყიდა ნინო ბურჯანაძეს ეს პროდასალური ევროპული არჩევანის პარტია. ძალიან სასაცილო კი არა, მართლა გროტესკია და სააკაშვილი რაც იმსახურებდა ამ შემთხვევაში მიიღეს იმათმა. ხო, მაგრამ მეორე მომენტია, როდესაც კმილაშვილს ალაპარაკებს, რომ თითქოს ეს არის ევროპული არჩევანი და სახელმწიფო ევროპული ცივილური სახელმწიფო, ამათ არ უნდა, ამათ უნდა მუდმივი ჩაგვრა ადამიანების, ისევე როგორც უნდა სხვა ფორმებში. აფეოზური სტრუქტურები უნდათ, რომ მართონ ეს ის ფორმები უნდა ვთქვათ, რომ არ არის ადამიანის უფლებების ქვეყანა წავიდა წინამორბედ, ეს ჩვენ ხარზე წავიდა, იმიტომ რომ ჩვენ აღარ მივცემთ არავის უფლებას ასე იმოქმედოს. კი, დიდი გამოცდილება დაუგროვდა თვითონ ელექტრონულმა მედიამ, ამ საშუალებებმა, ინტერნეტმა, უბრალოდ ეს ვიდეო ჩანწერემა და რაღაცა უკვე შეზღუდა რა თანამშრომლებრივი რეჟიმები თავის მოქმედებაში და თან დავაკვირდეთ ქართულ საზოგადოებას ის ძალიან დისტანცირებულია კიდაც სააკაშვილის რეჟიმისაგან და კიდაც ამ რეჟიმისაგან არ აღიქვამს არც ერთს როგორც ხელისუფლებას და არც მეორეს როგორც ოპოზიციას ეს არის მაგრამ ბოდიში ისე გვიკეთებენ ასე თქვათ, ო, ესე იგი, სილას დახარებს და ხო, ესე იგი, ოლიმპიურ სისტემას, ესე იგი, 2-დან 1. ესე იგი, ისევ გვიკეთებენ რას, რომ შემდეგი არჩევნები რომ მოვა, იქნება მხოლოდ ა ნაციონალური მოძრაობა და მხოლოდ ესე იგი ოცნებისტების ანუ მესამე ძალას გამორიცხავ მესამე ძალას თუ შექმნიან ისევ ძველი ძალა იქნება თვითონ ანუ აი სულ ზეჭაბუკები სულ დავით აღმაშენებლები მერაბ კოსტავეები ზვიად გამსახურდეები ილია ჭავჭავაძეები რო იყვნენ შუაში არაფრის დიდებით არ მისცემენ საშუალებას არც ერთი და არც მეორე რომ ისინი გამოჩნდნენ არც ერთის ტელევიზია არ მისცემს ამ საშუალებას და აი მინდა ჩავიგდო ეს ხელში ეს ასე ვთქვათ ვისარგებლო დღევანდელი მომენტი და უთხრა ხალხს რომ 29 პარტია თუ 18 პარტია მონაწილეობდა არჩევნებში და თქვენ დაიხნახეთ მხოლოდ ორი ეს ხო თქვენი შეცდომა მე შეცდომა არ მომწონს 29-ში რა უნდა დაენახეთ შუა უნდა დაენახეთ სადა ვინ შუა უნდა დაენახეთ თქვენ რომელი დაენახეთ ბატონო მე მივეცი შუაში ხმას მე სხვა რამეს ხმა მინდა როცა ქვეყანაში ერთი პარტია მიიღებს 70% ან მეორე პარტია მიიღებს 70% ამ ქვეყანას არ ეშველება ამიტომ უნდა დაენახოთ ისინი ვისაც მალავენ ვისაც აქვს კარგი პროგრამები და რაც თავარია კარგი ბიოგრაფიები ჩემოგია აი ამაზე მაგას გასაგებია ბიოგრაფი ხოლმე ბიოგრაფიები ქმნიან პოლიტიკურ ძალებს და ბატონი ბიძინაც გვირდებოდა ჩვენ რომ ამ ბიოგრაფიების მიხედვით ბიოგრაფიებს დაეყრდნობოდა თავისი საკადრო პოლიტიკის წარმოებაში ვაჩია საკმაოდ გამოვიდა სამწუხაროდ გამოვიდა საწინააღმდეგო და არაერთხელ თხოვეთ რომ ამაზე განცხადება ან ეღიარებინა ან ბოდიში მოეხა და ან შეცდომა ნუ ახლა შეცდომა რო იყო და შესაბამის შედეგები როცა ადამიანს საკუთარი სიხარბე არ აძლევს ორი ნაბიჯის და საკუთარი ფეხზე გადადგმის საშუალება საკუთარი სიხარბე და ამპარტავნობა და უნდა ბოლო მოდელი და ამავე დროს ესე იგი რომელიღაცა 5 თუ 6 რომელიღაცა საკრებულოს წევრი იღებს 190,000 ლარს და მთლიანად მთელ რაიონის გაჭირებულებს ფენებზე, პენსიონერებზე და რა ვიცი, აი უმუშევრებზე სულ 10,000 ლარია გამოყოფილი, ხო ამ სახელმწიფოში რა უნდა ელაპარაკო საერთოდ მოქცევის წესებზე. ასე არავინ არ იქცევს. ჩვენ შურათ ვაჩვენებთ ჩვენი ევროპელი მეგობრები, როგორ დადიან, ნუ სადაც შესაძლებელია ეს და ასე თაგორი ამ ქვეყანაში არავინ არ თვლის ველოსიპედებით იარონა. ყოველ შემთხვევაში როგორი თავდაბლები არის საზოგადოებასთან ურთიერთობაში და არა ისე
ესეთი ამპარტავნობა რა დღეს ხდება. Კარგით, გადავინაცვლოთ, მოდი, სხვა თემაზე, შენ ტელევიზიები ახსენე, საქართველოს ტელევიზიები ნაკლებად არის, ასევე პოლიტპროპაგანდისტთა დაჯგუფებები, სხვადასხვა პოლიტპროპაგანდისტთა ჯგუფები, სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებს და 400 პოლიტვიზიები ასე ვთქვათ. 400-500 ოჯახია, რომელსაც უნდა გაუწიო რეკომენდაცია დაანახონ საზოგადოებას, თავს მოახვიონ, ეს არის მათი, მაგრამ ეს ასე ვთქვათ სფეროც ეს ბუშტიც ასე ვთქვათ იფუშება ნელ-ნელა და ხელისუფლებამ ესე იგი რუსთავიორე გასაგებია გასაჩერებელმა ხელისუფლებამ საკუთარი ზეწოლით ესე იგი გააჩერა იმედზე ინგა გრიგოლია და შემცვლელს ჩვენ ვერ ხედავთ ანუ ток-შოუ ის კი არა რომ ინგა გრიგოლია ცუდი ჟურნალისტი და პროპაგანდისტი ამ შემთხვევაში დავით აღმეგოდი საერთოდ გადაცემა ამოაგდო თუ არ შე მეშველიანი ხო მიშველაძე ხო მაპატიეთ გვარი საზოგადოებრივ მაუწყებელზე გააჩერა და არაფერი სხვა არ არის ამოდრო საზოგადოებრივ მაუწყებელზე პროკურატურა უნდა შესულიყო როდესაც როგორ შაფხრელში ისე იყრება ჩვენი ბიუჯეტიდან თანხები მარტო მრავალი წელია უკვე სახელფასო ფონდში არის 5 მილიონი ლარი გამოძი რაში და აუდიტმა დაამტკიცა მოძი 5 მილიონი ლარი ეხუმრებით და ჩვენ ეს ხელისუფლება რომ მოვიდა რა ვთქვით იგივე პრეზიდენტი როდესაც მარგველაშვილი აერჩიეს და იგივე როდესაც ბატონი ბიძინა მოვიდა რომ ფონდები გაკეთებულიყო დემოკრატიის მხარდამჭერი თუნდაც არასამთავრობოების რო არ იყოს რომელიმე ქვეყნაზე ბიბული გაკეთებულიყო მასმედიის მხარდაჭერი და გაკეთებულიყო პოლიტიკური პარტიები სათა პროგრამებით პოლიტიკური პარტიები წარმოჩენილიყო წამგარიყო სახელმწიფო წინაშე ანუ ახალი პოლიტიკური ძალებიც გამოჩენილიყო ამ საზოგადოებაში, საზოგადოება თავიდან დაეწყო სუნთქვა. ეს არაფერი არ გაკეთებულა და ეს მიზანი მო როცა არაკეთებდა ტოები ჩამპალ სისტემას, ესე იგი ჩამპალი სისტემა მოგწონს უკვე. და შენ ამ სისტემაში გინდა ცხოვრება და დღეს უკვე კიდევ ერთი ინფორმაცია, მაესტრო, ასე ვთქვათ, მაესტროც აღმოჩნდა იგივე მდგომარეობაში და როგორც ეთქობა, იქ დაყადაღებულია მისი უძრავ-მოძრავი ქონება. ეს არის ასეთი მეთოდით ეთყობა არჩევნებისთვის ემზადებიან. მანაღი არა ხელმძღვანელობამ რომ გადახდელ უუნა რო გახდა ტელეკომპანია. რომელმა ხელმძღვანელობა? ამ შემთხვევაში მაია ასათი მაკა ასათი არის განცხადება იყო როგორც გარკვეული წილის მეპატრონე ესეთი სტატუსით იყო ეს განცხადება. 25%-იანი თუ 15%-იანი ხო არ მინდა რომ შემეშალოს. ეხლა თქვენ წარმოგიდგენიათ რომ შიდა მე მოვითხოვო ჩემ საქმეში რომ ვიღაც დამიყარდა და დააყადაღეთ ეს ქონება ჩემი თავის საწინააღმდეგობენ აბიჯები გადავდგა თუ კი ვინმეს გამართული არა ვარ ხალბატონი მაკა ამბობს რომ ის მზად არის გააგრძელოს მუშაობა და მე მგონი მას აქვს იმის რესურსები მას და მის ოჯახს რომ ეს ტელეკომპანია წინ წაიყვანოს და აქამდე წაიყვანა როდესაც ასეთი ზეწოლა იყო სააკაშვილის დროიდან დღეს რა პრობლემა უნდა შექმნოდა ჩვენ დემოკრატიულ სახელმწიფოში, ოდესაც ტელევიზიებზე და მასმედიაზე არანაირი ზეწოლა არ არის ჭყალებში, ხო? რომ ტელევიზია რო გახსნილი ყოფილიყო, მართლა დემოკრატიული რო ყოფილიყო, ყველას ქონოდა თავისი პროექტების წარდგენის საშუალება პოლიტიკური თვალსაზრისით და რაღაც შეზღუდვები არ ქონოდა, ის თავის ასე ვთქვათ, სარჩენ ფულს უსათუოდ მოიზიდავდა. თუ ფულზე აქ ლაპარაკი მაგრამ აქ ჩემი აზრით დამერწმუნეთ რომ ეს არ ხდება დღევანდელ საქართველოში ეს არ ხდება რეკლამების მოზიდვა იმით რა გადაცემების და პროგრამების თუნდაც საინტერესო პროგრამა აი ფონდი იყოს ბოდიში ფონდი იყოს აი რასაც შენ ამბობ რა იყოს დემოკრატიის ფონდი ხო ეს დემოკრატიის ფონდი აი საერთოდ რაც მეტი იქნება დემოკრატია ცხოვრება იქნება უკეთესი მე ხა არ ვამბობ რომ აი ყველაფერი და შეუზღუდავი და ყველაფრის უფლება უნდა ჰქონდეს ადამიანს და აქ რა ჩარჩოებს გულისხმობ რა თქმა უნდა მაგრამ დემოკრატიას გულისხმობ ნამდვილ დემოკრატიას რა მაგრამ აქ არავის არ სჭირდება დემოკრატიის განვითარება და ტელევიზიების განვითარება იმიტომ რომ ტელევიზიები თუ განვითარდება, მაშინ მაფიოზური სისტემა და ის 400 თუ 500 ოჯახი დაკარგავს ძალაუფლებას, შემოსავალს დაკარგავს, რა. ეს 400 ოჯახი იყო ადრე შევარნაძის მხარეს, მერე იყო ასე ვთქვათ, მიშას მხარეს, ეხლა არის ბიძინას მხარეს. მიშას მხარეს დაემატა თავის შემადგენლობა. ისვალა რა პროგრამაციები მოხდა, მაგრამ ძირითადად ის კი, იმ 450 ოჯახი დაემატა, 100 ოჯახი დაემატა, 500 გახდა, ეხლა გადავიდნენ დაემატა ერთი 50 ოჯახი და მეტი, ასე ვთქვათ, უფრო ტყავის გაძრობა დაიწყეს, ასე ვთქვათ, მოსახლეობაზე და ასე შემდეგ რა ეს. აი ქალბატონი მაკა აკეთებს განცხადებას, რომ ერთ-ერთი პარტნიორის განცხადება მოულოდნელია და თან მცდარიაო და საზოგადოების შეცდომაში შეყვანო, ანუ ერთ-ერთი პარტნიორი ცდილობს ესე იგი რაღაც იქ ну, ახლა სხვა ვარიანტი არ არის პრინციპში რა, რაც ახდება, ჩვენთვის გასაგებია იგივე პროცესები, რაც
მიდის რუსთავიოში. რუსთავიოში კიდევ შეიძლება მეთქვა, რომ ეს ნუ არაფერი არ არის, ეს არაფერი ამით საქართველოს არ დააკლდება ჩემი გადმოსახედიდან, მაგრამ ხო მაესტროს მიმართებაში ასეთი დამოკიდებულება ხელისუფლების მხრიდან ცოტა არ იყოს მიკვირს და რაში ჭირდება ეს ვერ გამიგია. აი მე მაგალითად რუსთავიორის წინააღმდეგ მიმართულ სანქციების მომხრე არავარ, რატომ? ეხლა მართალია რუსთავიორი დაუშვათ თლად ობიექტურობით არ გამოირჩევა და მუშაობს. არა, უბრალოდ მე არ მაგელებს გეთქვის, ესა იმიტომ ვიცი რომ პოლიტიკური პროპაგანდა. მე უბრალოდ რა მაგელებს, იცი აი მაგალითად ძალიან გაჭირებულ ფენებს მაგალითად სოციალურად დაუცველებს მოუხსნეს დახმარება. Ну, ეს ძალიან ბევრს რა ასეულობით ოჯახს და ჩვენ თქვიდა რუსთავიორმა მერე მიდი ნულში ძალიან კარგი გააპირა. კი, კი, რუსთავიორმა ეს თქვა. ესეც რომ არ იყოს, ну, თლა ჭაობი იქნება და მერე ალბათ და იმის ნაცვლად რომ პროექტი ესე იგი აემუშავებინა და შეცდომა ეღიარებინათ, მიხვდეთ იმისა მე სერგენკო ძალიან დიდ პატივს წემი რომ ბევრი სიკეთე გააკეთა მან და ძალიან კარგად ააწყვის რაც უნდა ასე როგორც დაავალეს რომ არ შეიძლება. აი რა მომენტია, იცი სერგენკო ამ შემთხვევაში ისქია რომ პროგრამა შეეჩერება შეეცვალა, არამედ გამო ყველა პიარის ხელმძღვანელი ამ შემთხვევაში რუსთავიორი და მიიყვანო რომ ზედმეტი ზეწოლა არ ყოფილიყო ამ სიტუაციაზე. ხო, რა ვიცი, მე ესე ვფიქრობ, რომ ესე იგი თუ ტელევიზიები არ იქნება, შეიძლება ჩვენ მონათაბაზაზე გავყიდონ რა. აი ხა ეს შეიძლება გადაჭერა. მე მინდა რომ ხარდაჭერა გამოუცხადო ქალბატონ მაკა ასათიანს და მითვლი რომ მართლაც რო უსაფუძვლო განცხადებები კეთდება. მიუხედავად იმისა, რომ მისი ტელევიზია არასოდეს ობიექტური არ ყოფილა. არასოდეს მის ტელევიზიას ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლები არ გამოუყვანია და აი სიმართლე არ უთქმევინებია. არასოდეს მის ტელევიზიას, ესე იგი, სამართლიანობისთვის არ უბრძოლია. ის მისი ტელევიზია ყოველთვის იბრძოდა თავისი ინტერესებისათვის, მაგრამ დემოკრატიის თვალსაზრისით ისევ ჯობია რომ მისი ტელევიზია არსებობდეს, ვიდრე დაიხუროს რა. აი ამას ვამბობ. ის ხო ყოველ შემთხვევაში იქ ვლონთან ერთად მე დავუშვათ როგორ მომწონდა მათი გადაცემა, არ მომწონდა ის ემსახურებოდა ქვეყანაში დემოკრატიული სივრცის გაფართოებას და გარკვეულწილად თუნდაც ჩვენ რომ აგვზივართ ამ ტელეეთერში და ეს გადაცემა იწერება, რამდენი მაყურებელი ყავს, ეს არ ვიცი, ერთ-ერთი გადაცემა თვაჩვენ 2000 ნახვამდე ავიდა YouTube-ზე და სხვებიც ასე მიდის. ყოველ შემთხვევაში ეს იწერება, ეს ისტორიაში ინახება და ვირათქვა ეს შემდეგ ყველაფერი ამოვა და გაირკვა. ამისთვისაც მაინც მადლობა, ერთ-ერთი მადლობა ვისაც უნდა უთხრა, ეს არის მაესტრო, რომ ჩვენ კიდევ ესე იგი შევძელით რაღაც სივრცის შექმნა. ხა სანამდე ვიჯდებით ამ სივრცეში, მაგი უკვე აღარ ვიცი. ეხლა გადავიდე, ძალიან მინდოდა ბოლო 15 წუთს მოვიტოვებ იმის უკვე ცოტა მეც 25 წუთს მოვიტოვებ იმისთვის, რომ ჩვენი ესე იგი რეგიონალური პრობლემატიკა, სეპარატიზმის პრობლემატიკაზე ვისაუბროთ, მაგრამ მანამდე რაც არის აქტუალური, აი ამ თემაზე მინდა გავაგრძელო საუბარი. გამოგვიქვეყნეს ჩვენ თემები თუ პენსიები რომელ ქვეყანაში რამდენი დაიკარგა და ყველაზე მეტი დაკარგულია რუსეთში ეს ამოაქვეყნა რეზონანსმა $181 რუსეთმა მიიღო სერიოზული დარტყმა საბიუჯეტო ამ ფასების ვარდის შესახებ გამოდა ეს მოსალოდნელიც იყო იგივე აზერბაიჯანი და ასეთი ქვეყნები რომლებიც დამოკიდებულები არიან ნავთობზე, ან ქვეყნები რომლებიც ნავთობის მომპოვებელ ქვეყნებზე არიან დამოკიდებულები, დაუშვათ იგივე თურქეთი მიიღებდა, იმიტომ რომ ის უზარმაზარ წილს იღებს აბაკო ჯეიჰანის ნავთობსადენიდან და ჩვენ ქართველები არაფერს არ ვიღებთ, პირიქით ომი და დაგრევა და უბედურება მივიღეთ. ანუ ჩვენ არა ვართ მოწილე. რაც უნდა ვიყოთ და არ გაკეთებულა არაერთხელ ვიტყვი. მაგრამ აქ ერთი შეცდომა წერია, რომ სადღაც თითქოს და ესე იგი $20 დავკარგეთ ჩვენ ამის გამო ჩვენმა პენსიონერებმა. ეს არის სრული $30, $75 ფაქტობრივად დაკარგული ამ თანხიდან. და აი ეს არის შედეგი იმისა, რაც მოხდა, არა $20, არამედ $30 თავისუფლად დაკარგული რა. აი ეს პრობლემატიკა და ხაზი გაუსვათ იმასო, ეს $30 $2000-ში კი არ არის დაკარგული. ეს $30 დაკარგული არის სულ 90-95 $. ანუ ფაქტიურად მესამედი დაიკარგა რა. შეიძლება თქვა, ნუ $100-ში მაქსიმუმი თუ თუ ვიანგარიშებთ იმას, რომ დღევანდელი $160 სად რაღაც მომენტში ღირდა 1.6 თუ ასე ვიანგარიშებთ რა, რომ $100 შეიძლება წარმოიქმნა ყველაზე მაქსიმალური პენსია იყოს. ხო, აი 97 ასე, ხო. კი, დაახლოებით.
მაგრამ ეს არავის არ ყოფილა, ასეთი მაღალი საქართველოში პენსია იყო სადღაც 70 თუ 60-იც არისო. ანუ დღეს რა პენსიაზეა საუბარი, ხო? მომატება არ მოხდარა ფაქტობრივად. ის 50 ლარი, რაც მოვიდა ეს ხელისუფლება და მოიმატა. ხადური ამბობს, რომ ჩვენ მოუმატეთ ასე ვთქვათ პენსიები. მოდი რეალობაში დააკლდა 75 ლარი. რეალობაში თუ ასე თუ ავიღებთ ლარი და 60-დან გარდა 66-ი დაუშვა. ხო, დაუშვა. და ნუ მაშინ ცოტა ნაკლები, მაგრამ მნიშვნელობა 100 დოლარი მაინც არისო, მაგრამ ძალიან სერიოზულ, ანუ 70 ლარი დააკლდა, დაუშვა, დააკლდა 55 ლარი. მაინც ხო მინუს 5-ია, მინუს 10-ია, მინუს 15-ია. მინუსებია რა. მინუსები ელემენტარულად ის რაც იყო რეალური და რაც არის. პურს თუ ერთს მაჩვენებ მე და ის პური არის განახევრებული წონაში და მომატებული არის ფასი, ნუ მაგით ჩემ მოსატყუებლად არის და ამ დღეებში უკვე მოუვა გადასახადები ჩვენ მოსახლეობას, ასე რომ ხადურს ძალიან მთხო საკუთარი ცოლშვილი მოატყუოს, თორე ჩვენთან პასუხს აგებს თავის დროზე, როცა დადგება თავის უმსგავსო მოქმედებებისგან და ამავე დროს უმსგავსო განცხადებებისგან, ესე არ შეიძლება საზოგადოების მოტყუება. ისე ყოველას მე ხავე თავის ფორმით ეს ამაზენია. ყოველას მინდა უთხრა, რომ არ ეგონა რა, მაგალითად ფილიპე მახარაძეს, რომ რაღაცებს ვაკეთებდა ან დაუშვათ სერგო ორჯონიკიძეს და ვიღაცებს არ ეგონათ, რომ ოდესმე დამარცხდებოდნენ და რაღაცა პასუხს აგებდნენ, მაგრამ აი მართლა მიიღეს რა და პირდაპირ ხა არ ვიცი რა, ცუდი მაგალითად ის შეიძლება მომყავს, მაგრამ საფლავებიც კი ააფეთქეს საქართველოში. ნამეტანი მაგალითია, მაგრამ ნამეტანი მაგალითია, კი, მაგრამ მე მინდა ასე შეიძლება, რომ ესე იგი ჩვენ რახან სიმშვიდად გვინდა ცხოვრება ადამიანმა დაგვცინოს ყოველ. არა, იცით რა არის, ძალიან ცუდა დაამთავრებს ეს ხელისუფლება რა. ძალიან ცუდა დაამთავრებს ეს ხელისუფლება და აი მე ესე ჩემი სრული კი არ არის, ეს არის უბრალოდ აი ლოგიკა, რომ ძალიან ცუდა დაამთავრებს და საერთოდ აი ცით, აი ყოველას ესე გონია, რომ ერთი წლით რომ მოვლენ ხელისუფლებაში მინისტრი გახდებიან და ყველაფერი არ არის მასე რა. აი ეს ცინიზმი მოგიტრიალდება უკან, ეს ცინიზმი მოგიტრიალდება. მე ეხლა რა არის, თუ კომუნისტებმა გასაბჭოეს საქართველო და რუსეთს მიუერთეს, ამათმა რა გააკეთეს საქართველო კოლონიად აქციეს ისევ რა. მთელი მსოფლიოს კოლონიაა ეხლა საქართველო. არა, იმიტომ რომ საქართველოს არავითარი ეკონომიკური ძალმოსი ლება არ აქვს, რომ ვიღაცის ინტერეს წინ აღუდგეს, მათ შორის რუსეთის ინტერესს. მაგრამ საქმე რაშია, ესენი ხედავენ რომ მაგალითს, რომ ერთი ნაწილი გამოუძრა გადარჩა, ვინც კოლონიათ აქცია, მეორე ნაწილი მათი მომდევარი კი დასაჯეს ვიღაცები, მაგრამ შემდეგ მათაც იგივე გააგზელეს და ისევ გაძარცვეს თავის ქვეყანა. ეხლა ზუსტად ამ ტალღაზე არიან საზოგადოებას. მე ვამბობ, რომ ისტორიულად არ ეპატიებათ მეთქი რა. იქნება აი მაგალითად აი ისე არ ფიქრობენ ისტორიას და მომავალზე. იმიტომ არ ფიქრობენ, რომ გაუნათლებელები არიან. მე ესეთი გაუნათლებელი ხელისუფლება ცხოვრებაში არ მენახავს რა. მიშა ხო ნუ ხა მიშას ხელისუფლებაც არ წინოდა რა საკვირველია, მაგრამ ესენი კიდე უფრო დაბალდონაზე. მიშას ხელისუფლება. ამას განათლების პრობლემით ხსნით მხოლოდ. განათლების ნუ საერთოდ რა ეს ინტელექტის პრობლემაა ეს, თორე შეიძლება ადამიანი არ იყოს ძალიან ერუდირებული, მაგრამ ინტელექტი ჰქონდეს. მიშა სხვათაშორის რაღაცას მოისმენდა, იმეორებდა მაინც, ხო? კი. ცდილობდა რომ შეესრულდა, ნუ ხშირად შეცდომებს უშვებდა, მაგრამ შეგეძლო რომ გააკეთებინა განცხადება, შეცდომა მოხსნოდა და სააკაშოს გაემეორებინა. იმდენად ენდობოდა იქ რაღაც მომენტებს, თანაც ამბობდა რომ იმ გაზეთებს ის არ კითხულობდა. კი, კი, იყო, ეგ მე მახსოვს ახლა კონკრეტული მაგალითებიც მახსოვს, მაგრამ აი აქ ეს ანუ იმ გაზეთებს კარგ რეკლამას უკეთებდა. კი, თან ამბობდა არა, არგე ეს საშინელე. დღესაც ახლა ის გაზეთი მაგათთვის მიუღებელი, ჩემსაც მიუღებელია უკვე იმდენად ის გახდა, რა ქვია. არა, ის გაზეთი ახლა კი არ უნდა დავასახელებ. არ დავასახელებ, რა თქმა უნდა. ახლა მოდი გადავიდეთ იმ თემაზე, რა ჩვენთვის მე რისთვისაც მოგიწვია ბატონო გიორგი, მე მინდა ვისაუბრო საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის პრობლემატიკაზე. რაზეც ეს საზოგადოება უკვე აღარც ფიქრობს სამწუხაროდ, იმიტომ რომ ხელისუფლება ასეთ სიტუაციაში მიგვიყვანა, რომ ჩვენ სოციალურ გადარჩენაზე უნდა ვიზრუნოთ და ეს მაღალ მატერიებზე რომ ქვეყანა გადავარჩინოთ, ამის უნარჩვევები აღარა გვაქვს. ერთი რაღაც მინდა სასიხარულო თქვა, რომ კუშინ ჩამოიარე რუსეთის საელჩოსთან და ცოტა ხალხი იდგა და არ ვიცი იმის გამო რუსეთში გაუარეს და ეკონომიკური მდგომარეობა მისი მომხიბლაობა დავარდა ეთყობა ჩვენ პოტენციურ ემიგრანტებში და იქ ევაკუირება აღარ ხდება ჩვენი მოსახლეობის. ერთი ეს არის პლუსი, მე თვითონ ვიტყოდი, მაგრამ ამავე დროს
ავიცი აბა იქნება და დარჩეს ეს ხალხი და თავის ქვეყნისთვის ბრძოლა გადაწყვიტოს, მაგრამ რაღაც იმედი უნდა მივცეთ იმისთვის, რომ უთხრათ, რომ აქედან ქვეყანა გამოვა, რაღაცა შედგება, რომ ეს ოკუპირებული ტერიტორიები ადრე თუ გვიან საქართველოს წიაღში დაბრუნდებიან, იმიტომ რომ ისტორიულად ასე იყო, ქართველი კაცი ბუხჩა უხრელოდ იბრძოდა თავის ქვეყნისათვის და რუსულ კანალ დაუხევია და ამ დროს ყოველდღე გვატყუებენ, რომ ეხლა წავა მოსკოვში რაღაც ზღაპრებს მოგვიხევება, ასე ვთქვათ. Morik spektaklis dadgavs es khelisuflebas, sada chinetchi aghmochdeba, ase vtkad da mere gvetqvis to tsadirukas daket dakhede ro Eurazia es me sva ragatsa, me sva ramevits da ase uamrav temaze, uamravi tematikit gagvitatses da ძირითადი რა პრობლემაც არის საქართველოს სხეულზე უზარმაზარი ჭრილობა, დარჩა ისე გვერდზე გადაგდებული, ყველასგან მიტოვებული. Да, ახლა ვარ წნარად ჩუმად იმ ბედნიერები, იმიტომ რუსეთს სირიაში აქვს პრობლემები, იქ არის დღეს გადართული და 200-200 მეტრით არავინ არ დაათრევს, მაგრამ როცა თრევას დაიწყებს ისევ იმ ბანერების, შემდეგ ისევ დაიწყებე პოსტფაქტუმ ნერვიულობას, ვითომ ნერვიულობას და ნაბიმ სინამდვილეში და ბოლის და კვამლის გამოშვებას, ასე ორთქლის გამოშვებას, ასე ვთქვათ რა. ხო, მე ისე პირველ ხა იმედიანად ვარ განწყობილი, იმიტომ რომ ესე არსებობს გეოპოლიტიკაში ესეთი საკრალური გაგება. საკრალური გეოპოლიტიკის გაგები თუ ამ დამოკიდებულებით ყველაფერს აქვს თავისი ადგილი და ცივილიზაცია თუ ერი, რომელიც განწირული არ არის სიკვდილისათვის, თავისას იბრუნებს. მე მინდა შევახსენო მოსახლეობას, 400 წელი ნაკონები იყო თბილისი არაბების მიერ და თან იმ დროს დაიბრუნა დავით აღმაშენებელმა, როცა ფაქტურად არავითარი იმედი ის აღარ იყო რა მისი დაბრუნების. ამ დროს თურქ-სელჩუკები იყვნენ მოსულები, მაგრამ მოხდა რა, ასე იგი საინტერესო დასავლური პროექტი წამოიწეს, მაშინ დასავლელმა ეს პოლიტიკოსებმა, ეს იყო ჯვაროსნული ეს ლაშქრობა და ამ დასავლურ პროექტს კარგად იყენებს ჩვენი ესე მეფე დავით აღმაშენებელი. ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ გლობალურ პოლიტიკაში ბევრი რამე იცვლება და მაგრამ არ იცვლება ზოგადი პრინციპები. თუ იმ ზოგადი პრინციპების ერთგულები ვიქნები და რაღაც პროექტებს მოვერგებით, მაგალითად აი დასავლეთის პოლიტიკა ვერაფრის დიდებით ვერ დაუშვებს რუსეთის მიერ საზღვრებიდან გაყვანას თავისი ჯარის და ჯარის მეშვეობით დაკავებას ტერიტორიების, როგორც უკრაინაში, ასევე ჩრდილო ქართლში და ეს იმაში, რა ქვია, აფხაზეთში. თუ ჩვენ ვიქნებით, ვეცდებით, რომ ეს დასავლური პოლიტიკა იყოს ჩვენი მოკავშირე, მაშინ და არ აღიარება იყოს მათი მხრიდან, გვაქვს ჩვენ შანსი, მაგრამ თუ ჩვენ ისევ რუსეთისაკენ გადავიხრებით, ხო, დღეს ჩრდილო ქართლისა და აფხაზეთის არაღიარების, ესე იგი, ასე თქვით, ეს პოლიტიკა ხელში უკავია ამერიკის შეერთებულ შტატებს და დასავლეს. და ჩვენ თუ დასავლეთ, მომენტი გიორგი, არაღიარების პოლიტიკაში მე მიყვრის, რატომ არის, აი როგორც მონარქის ისე გეკითხები, ჩართული რუსეთის სამეფო სახლი, ისინიც არაღიარებს. რუსეთის სამეფო სახლი ფინანსურად დამოკიდებული არის პუტინზე და ფინანსურად და პოლიტიკურად და რუსეთის სამეფო სახლი. მაგრამ არ არის ჩართული ის არაღიარებს ამ ტერიტორიის ანექსიას რუსეთის მხრიდან. აა, სხვათაშორის აფხაზეთზე და ჩრდილო ქართლზე ვერ გაბედა, იმიტომ რომ ჩვენ გავაკეთეთ ესეთი განცხადება. როგორც კი მარია რომანოვა გაბედავს და აფხაზეთს და ჩრდილო ქართლს რუსეთის ტერიტორიაზე გამოაცხადებს, ჩვენ გვაქვს ბერკეტები, რომ მას ტახტის მემკვიდრეობა დავაკარგვინოთ რა. ეხლა არ მინდა რა ვილაპარაკო რა და როგორ იქნება, მაგრამ ამას აუცილებლად გავაკეთებთ რა. არის რაღაც რაღაცეები. აა, ყოველ შემთხვევაში მე ძალიან გამიკვირდა, როდესაც იმპერიის სამეთაურის სახლი არ უდგას დღევანდელ ახალ იმპერატორს, ასე ვთქვა. მაგრამ ეს ყირიმის საკითხში უდგას. ყირიმის საკითხში უდგას. ამაში ვერ ბედავს, იმიტომ რომ აქ მოკლედ დედა ბაგრატიონი ყავდა და ბაგრატიონების რაღაც ლეგიტიმიზმის რაღაც, მოკლედ ხა არ ამაზე ლაპარაკი. და შემდეგი საკითხი იგივე ეხება რუსეთის საპატრიარქოს, ოდესაც ეგ უკვე საერთოდ ძალიან უცნაური თემაა, ოდესაც რუსეთის კათალიკოს პატრიარქის სინოდი. კათალიკოსი პატრიარქი. პატრიარქი მაგრამ პატრიარქ რუსეთის პატრიარქ მოსკოვის პატრიარქი, ასე ვთქვათ, არ უჭერს ხარს ანექსირებულ ტერიტორიას და არ აღიქვავს, არ შეყავს ის რუსეთს. იმიტომ რომ როგორც კი მოსკოვის პატრიარქი პირდაპირ მინდა ვთქვა, ეს არის ის მოსახლეობის დიდმა ნაწილმა, როგორც კი რუსეთის ეკლესია შეეცდება, რომ ასე ვთქვათ, მიიერთოს ან აღიაროს ან რაღაც ჩრდილო ქართლის რაღაც იქი ვითომ წარმონაქმნი საეკლესიო ან იქ ის აფხაზეთის, ჩვენ ეგრევე გავაკეთებთ ისეთ რაღაცას, ისეთ რაღაცას გაკვ
გაკეთებულია საქართველოს ქართული მოსახლეობა. საქართველოს უნდა გაკეთოს სახელმწიფო და ხო სახელმწიფო. არა, არა, ამას გააკეთებს. მე ვიცი რაც უნდა თქვა, მაგრამ ამიტომ გეუბნები ვინ გააკეთებს. არა, ეკლესია გააკეთებს ამას და სოფლიო პატრიარქი გააკეთებს ამას. თავისი ამრევლის 25-30%-ს კარგავს. ეს ახლა კიდე ახაც არ მინდა რა ყველაფერი გავშალო და ის ყველაფერი დეტალურად თქვა, მაგრამ ამას ვერ გაბედავენ, იმიტომ რომ თვითონ დაკარგავენ. არა, თვითონ ეს ხო სერიოზული ბერკეტია საქართველოსთვის, რომ საპატრიარქო მათი არ აღიარებს. არა, ბერკეტების მეტი ჩვენ რა. იმპერია საიმპერიო სახლი არ აღიარებს, მათი ესე ინტელიგენცია ასე ვთქვათ, არ აღიარებს, აბა ვინ აღიარებს და რა ხალხია ეს? ანუ ხელისუფლება შეეძლო რაღაც გარკვეული ძალის ხმევა. არაფერი არ გაუკეთებს. მიმართულებით. არც აგრესიულ მიმართულებით. აგეს თქვა მინდა, რატო იცი? ჩვენ ხო გვისმენენ და ვინც გვისმენს ის მაღალ თანამდებობაზე რომელიც არის, მას შეუბნებით 3 წელს ისო სააკაშვილი ამას არ აკეთებდა და ამის საწინააღმდეგოდ აკეთებდა ყველაფერს. ეს გასაგები იყო. დაშალა აფხაზეთის უზენაესი საბჭოს წარმომადგენლობაც კი იმაში რა ქვია პარლამენტში და გაყარა ეს ხალხი, ვინცაც აფხაზეთის თემაზე რაღაც ლეგიტიმა. ეს დანაშაული. დანაშაული ჩაიდინა. 2004 წელი იყო ხო თუ არ მომდო ხო თუ არ ჩვენ ქუჩაში გამოვედით და მაშინ ვეუბნებოდი ტოლვილებს გვერდით დაგვიდეკით მეთქი და არამე გვერდით არ დაგვიდგა ვეუბნებოდი გაგყრიან და ყველა ძალიან ძიმე მდგომარეობის ჩაგაგდებდნენ რა შემდეგ მოხდა მე და ქალბატონი ადა დავდიოდი და არამე გვერდით 15-16 კაცი იყო გამოსული ამ აფხაზეთის თემაზე მოსული და მოვიდა გუგეშაშვილი დოდო ყველა ტელევიზიამ გადაიღო ქალბატონი დოდო გუგეშაშვილი რომ ესე აი ვინ მოვიდა დისკრედიტირებული ადამიანიაო და ესაო და ისაო აი ვინ მოვიდა იმაზე და ვინ მიდის საქართველოს მოვიდა მხოლოდო რა ეს ქალბატონის წინაამდე ვინ ამ შემთხვევაში ეხლა ნუ როგორ ნუ ეხლა გარკვეულმა წრეებმა მე ვთქვა რატომ არ მოგძანდი თქვენ ის ადამიანი მოვიდა შე რატომ არ მოხვედი გააგზელე გიორგი შეგი ხო არა ესე იგი რას ვამბობ ჩვენ გვაქვს უამრავი ბერკეტი გვაქვს იმის დაბრუნების და ბოლო-ბოლო გლობალური პოლიტიკა არის ჩვენს მხარეს ო ამ გლობალური პოლიტიკის ასე ვთქვათ მიმდევრები უნდა ვიყოთ და უნდა ვიჯდეთ ამაშით რა თქმა უნდა ჩვენი ინტერესების დაცვის შესაბამის პარალელურად რა ხო და თუ აიღებ და არც ერთ იმათ მოსაზრებას არ გაიზიარებთ უკვე ფარსად აქცევს სასამართლო სისტემაც არ გინდა დამოუკიდებელი სასამართლო პროკურატურა არ გინდა და შენ გინდა შენი პიროვნული სიხარბე დაეკმაყოფილო ასეთ ქვეყანასთან ურთიერთობა ნამდვილად არ ეკნება მისი გზა მიდის პუტინისტური რეჟიმისკენ სააკაშვილი აგიდებდა პუტინს მაგრამ აკეთა მისი საქმე მთელი ეკონომიკა ხელში ჩაუგდო რუსეთს და ესენი ამათმა ფაქტურად ხარ პოლიტიკურათაც არის საჭირო ქართული ეკონომიკა მიაგეს რუსეთს ადამიანი ეხლა რა არის ცი დასავლეთის შეცდომა როდესაც ის არ აღიერებს თავის შეცდომებს ელემი მაგრამ მას უნდა დაენახა ის რა პარტნიორი ყავდა ერთი და დღესა პარტნიორი ხე ჩემთვის როდესაც რესპუბლიკურ პარტიას პარტნიორად აიქოს დასავლეთი პარტიას რომელიც მე მიცხადებს რომ აფხაზეთი ეს არის ეს აღარ არის საქართველო ხო ეს უკვე მე იმედი მაქვს ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ელჩი და ახალი მომავალი ადმინისტრაცია მიხვდება რომ ძალიან დიდი შეცდომები დაუშვეს საქართველოს იმიტომ რომ საქართველო არის კავკასიის გასაღები ძალიან გეოპოლიტიკური თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანა არის რა და ამიტომ სანთლით უნდა ეძებდნენ ისეთ პოლიტიკოსებს რომლებიც იქნებიან დაუშვათ აი ამ ქვეყნისთვისაც მისაღები რა ის კონსერვატიული და ტრადიციონალისტური გაგებით და იქნებიან დასავლური პოლიტიკისა და გლობალური პოლიტიკისათვის მისაღები იქნებიან ხარდამჭერები გამტარები იმის აჩვენებში ჩვენ შემოვიყვანეთ რუსეთი კავკასია შემოვიყვანეთ იმის გამო რომ ისლამისგან თავი დაგვეცვა თუ ეხლა რამე იცვლება ეხლა და ისინი აპირებენ რელიგიურ ცვლილებებს დასავლეთი ამ შემთხვევაში და თავი აქვს გადადებული მე რაღაც არ მგონია მაგრამ ეჭვი არ მეპარება იმიტომ რომ 30 წელიწადია მსგავსი განცხადება არ გაკეთებულა რაც ქალბატონმა მერკელმა გააკეთა რომ თუ არ გინდათ რომ დაკარგო თქვენი იდენტობა შედით ეკლესიაში და ილოცეთო რა ეს არის ძალიან სერიოზული ძალიან სერიოზული ცვლილებები ხდება იმაზე რაც მოხდა ჩვენ 2000-იანი წლების დასაწყისში კონსტიტუცია ევროპული არ შედგა იმის გამო რომ ქრისტიანული მორალი არ ჩაიწერა კონსტიტუციაში და დაიღო ერთიანობა. იქ დაიღო ფაქტობრივად ევროპის ერთიანობა. და იქ შეექმნა პრობლემები ევროპას თავის შენებლობის და ჩვენ გვინდა რომ ევროპელები ვიყო და ევროპა აშენდეს. ჩვენ გვინდა რომ რუსეთიც პრინციპში ევროპული ქვეყანა იყოს. ჩვენ რატომ გვინდოდა რუსეთი და რატომ შემოვიყვანეთ, იმიტომ რომ ქრისტიანულ სამყაროსთან ზიარებაში ყოფილიყავით და არ ყოფილიყავით მარტო კუნძული რომელიც ამ საშინელებას ებზოდა საუკუნეების განმავლობაში. ჩვენ რუსეთი ევროპაში მოიაზრებოდა
Ჩვენ გვაქვს პროექტები, რომლებიც შეიძლება შევთავაზოთ საზოგადოებას, რომელი პროექტებითაც შესაძლებელი იქნება დაბრუნება ჩრდილო ქართლისა და აფხაზეთის, სოხუმისა და ცხინვალის რეგიონების. ეს პროექტები ამუშავდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს ეყოლება ხელისუფლება. რა, ეს საქართველოს დღეს ხელისუფლება არ ყავს, ყავს ხელისუფლება, რომელიც მუშაობს საკუთარ თავზე და თუ საქართველოს ეყოლება ეროვნული ხელისუფლება, დემოკრატიული ხელისუფლება, მაშინ ეს პროექტები ამუშავდება. თუ ეს პროექტი საქართველოს არ ეყოლება ეროვნული ხელისუფლება, დემოკრატიული ხელისუფლება, არა მარტო ეს პროექტები არ ამუშავდება და არა მარტო ცხინვალს და სოხუმს ვერ დავიბრუნებთ, ხმერთმა დაგვიფაროს, არამედ დოლარი კიდე უფრო, ეს ლარი კიდე უფრო გაფუჭდება და ხმერთმა დავი, აი ლარზე დაცინვას არ შეიძლება. ლარი არის ჩვენი ოჯახების სიძლიერე. ლარის გაფუჭდება ეკონომიკური მდგომარეობა კიდე უფრო გაფუჭდება და ესენი ხო აი ლარს რო ასე პრობლემა, მე რაში უნდა ვარკვიო მთავრობა და ეროვნული ბანკი. ერთმანეთს გადაეხვევიან და ამბობენ რომ ეროვნული ბანკის დანაშაული მინიმალურია ყოველ შეხვედრის შემდეგ. მათი ექსპერტები იმეორებენ იმას, რასაც მე ვამბობდი თავის დროზე. ბიუჯეტი ამათმა ისე გახარჯეს თავის დროზე 2014-ში, ვის მიცეს თვითონ არიციან, წინასწარი გადახდები აქვს გაკეთებული და არცეთი პროექტი არ კეთდება. გასაგებია ეს თანხა რასაც დააწვებოდა, ლარს დააწვებოდა, დღესაც ასე ხდება აწვება. არასერიოზულია განცხადება, რომ თავრობა არაფერ შუაშია და ასევე ეროვნული ბანკი. ეროვნული ბანკი პირდაპირ მუშაობს იმისთვის, რომ გაძლიერდეს საბანკო სექტორი, ამ შემთხვევაში ლარის დავარდნის ხარჯზე. ეს არის, ამას ჩვენ ვხედავთ, ამას არ უნდა დიდი, ესე იგი, ბანკირობა და შიდა ეკონომიკური პროცესების ცოდნა, რომ ეს არის რაღაცნაირად, ესე იგი, ინტრიგა საქართველოს ეროვნული ვალუტის წინააღმდეგ, რაზეც არის დაყნობილი მართლაც და ჩვენი ოჯახები. ეს არის საქართველოს თითოეული მოსახლის აბსოლუტური უმრავლესობის წინააღმდეგ მიმართული ქმედება. უგუნურობით, ხშირ შემთხვევაში, ესე იგი, მიზანმიმართულად, საკუთარი ახლობლების გაძლიერების, გამდიდრების მიზნით და საქართველოს სახელმწიფოებრიობის მონგრევის მიზნით. და ქართველ ელექტორატს ექნება შესაძლებლობა და ამ შესაძლებლობების შექმნაზეც უნდა იმუშაოს, საარჩევნო კანონი გამოასწორებინოს ამ ხელისუფლებას, ექნება მე შესაძლებლობა გამოასწოროს და არასოდეს, ძალიან კი ვთხოვ ყველას რა, კერფთაყვანისმებრიობა და ტელევიზიებით რეკლამირებული პოლიტიკოსების იქით გახედვას უნდა შევეშვა. ეს ტელევიზიით რეკლამირებული პოლიტიკოსების 80-90% მუშაობს იმ ის 400-500 ოჯახზე, რომლებიც თქვენს შვილებს ლუკმაპურს აცლიან, პირიდან აცლიან თქვენს შვილებს რა, ლუკმაპურს. თუ თქვენ გინდათ ეს შეცვალოთ, თქვენ უნდა დააკვირდეთ ვინაკეთებს ამას. ბატონო გია, თქვენს წეღან თქმულს მინდა რომ დაუბრუნდე. აი თქვენ თქვით, როცა საქართველოს სახელმწიფოს კუთვნილ ისტორიულ ტერიტორიებზე საუბრობდით, თქვით რომ ჩვენ ამის ბერკეტები გაგვაჩნია, ამის ისტორიული გეოპოლიტიკური ხედვა და მიდგომები, რომელიც დღეს ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ევროპაშია ჩვენთვის ხელსაყრელია და საჭიროა, ხოლო ამას ჭირდება ეროვნული ხელისუფლება და ნება მისი. აი ხა მე მინდა თქვენ ესეთი შეკითხვა დაგისვათ. და ისიც თქვით, რომ საქართველოს დღეს ხელისუფლება ფაქტიურად არ წყავს. აი არჩევნებიდან არჩევნებამდე მორიგი 4 და 5 წელი გადის. რა პირობებია სახელმწიფოში შესაქმნელი საჭირო იმისათვის, რომ ქართველ ხალხს არჩევნებით არჩეული ეროვნული ხელისუფლება აქვს? ქართველი ხალხი უნდა იყოს აქტიური. სხვანაირად არ შეიძლება. არაფრის დიდებით არ შეიძლება. აი ერთი ის ახლობელი შეხვდა და მითხრა, რამეს პურში ხო არ გიყრიანო კაცო? ყველაფერი გაგუძვირესო, ყველაფერი წაგვართვესო, შეურაცხყოფა მოგვაყენესო, გვანგრევენ, გვაქცევენ და ხმას არ ვიღებთ. ესე იგი, რამეს აი წამას ხო არ გიყრიანო პურში, ფქვილში და აი ხო ფქვილს ხო ყველა ყიდულობს, პურს ხო ყველა ჭამს, რაღაცო ჩვენ რაღაც ჩვენს ნებაზე ხო არ მოქმედებენ. ქართველი ხალხი სანამ აქტიური არ იქნება, სანამ საკუთარ ინტერესებს არ დაიცვა, სანამ არ იბრძოლებს, რომ კარგი საარჩევნო კანონი ქონდეს, სანამ არ იბრძოლებს და ქუჩაში არ გამოვა და დემოკრატიული ესე იგი მოთხოვნები. ვინ უნდა მოუწოდოს ამისთვის ქართველ ხალხს? ისიც შეიძლება უნდა ქონდეს ამის შეკვეთება რა. იცით რა, შეკვეთა აქვს კიდევა შეკვეთა ნება ისე დღეს რომ ის ესე იგი უგულყოფას აყეთებს მთელი ამ შემადგენლობას, რაც პოლიტიკური სპექტრია და ისინი ხვდებიან რომ უკვე განულებული თუ ვერ ეწინააღმდეგება განერიდა ამ პოლიტიკურ სპექტრს და მიუღებელია მისთვის ეს წრე, რაც ხდება, ეს დახურული წრე, ეს დახურულ წრეზე თამაშ არაპირებს ქართული საზოგადოება, ეს უკვე ცხადია და რა უნდა გააკეთონ, რა სპეცოპერაციას, პოლიტიკურ სპეცოპერაციას ჩაატარებენ ის ის
Ходайте ко Саубару, бидзина Иванишвили, Швили, Шемови, Десан, Титон, бидзина Иванишвили, WS, Настинья, Гачиро, Бизгар, им то ама Тавизга, их чоби, анда Тавизга, Дарчена, анда, дегла, бидзина Иванишвили, Тавишвили, Рато, анда Гачирос, аме сеги, убадруки, Адамиан, Бизгар, ме, эс, Микуир, Сехла, Рато, анда Гачирос, да, эрти момент, кидем, да, ицка, Сехла, ну, Опин Монгерле, Моцекове, Гамоцебнару, и книга Исенишема и Хуану политика. Монгерле, Моцекове, Чему Каргуда. Сахиобем, Залиан Беврихал, там парламентчик. Маграм, Зуста Тесени, Гатхуебен, Родесац, Хадур, Спинаста министра Нишнавден, Гатхуебен. И Митро, Асет Адамени, Мачир Дебат, Хадур, Матем Сахуреба, Саболо, Джам, Шенги, Геобне, Бару, Репинасире, Бисесхеби, Маграм, Лавзе, Уаркопит, Гавлена, Сарахденсо. Маши, Родесац, Амазе, Хулапаракида, Ерон, Бакадагиди, Амаши, Дада, Нашоле, Зуста да, ами том шейкна, изедам хедулобис институти, и се не арастона таке тебе, нам референсире би се схедула, ами згамо као пасурда, а се ткват лари. Дез го е уне, бехла схвана и ративно, да, ам тавле, серти политикури процеси, ехла удат, неуре политикури процеси из Мориги, набиджис гадат гма. Рай хнеба, шедегат, мевици, нахла, цина стар има с гетку и тру, ама с карги арафели ар моку ебат, куенту из ами том. Сазу гаду еба, унда и хол, за тавис, куекнис интересе би, да сад сава, да, рейсу еха, ме телевизи, беру и проблематика. Тут кое нертмен, да че нертмен в харши амо отгебит, верана ери мори ги есе ги сицруе, кое ганас верда азианепс. Мецесопли, активуроба, мети момтхонелоба да арапатио, тертхев дагашао, дагишао. Сицруе, ситу апатио, сицруе. Агазин, ага верни политикос, ма агар апатио, агар апатио, агар мичиньот из каргат, ар миссе тарапрыз дидебит хма, масло мел гунчи царуна и хосра, эртхев гамови, да сакартолос хели суплеба дам, хо эсрола, ан абхаза чи рагат суди гакетан, экономика ши суди гакетан, пули мой пара, ар апатио, агар миссе. Эхла гамови дес, мечи я уридет, куа се, израган с хадеба, хадурис, ромель цамбов, даро, када гидзе да азиенам, тели, валюта. Гамови дес, да, куа су, аран, эрти амбосо, минималурия, эронули банкис, данеша ули премьер-министри, амасабо, скопили экономикис министри, да, хадури амбосо, амре финансире би сескепс, аран, эри гаулена, армо ухтения, ларис курсе. Мехла веки треба, мечи я урс, маши рак, но не ми е реда, рагин до дат, сето да, ратом ми ако е не ше урат, скупа, ам шен тхуе, сахен цпос, пируел пирс, президентс. Ратом ако е не димаш, виз мартали копила, вето сруа дебда, чуец мартле би викавит, имаш, отца вам бе бдитру, ам институти шекна, е зарис. Ано, отца вам бе бдиро, дам нашави е ровнули банки с президенти, да фактурат криминали гамо кауд, ехла вам бе бро, ара е дам нашави, маса ше рот сирс сам бе, ше кар дам нашави, ра. Ано, ихи не дида, ес патара шоку не арио, рола пара копди, ес еки, шен копил хау ес, дам нашави, ра, политику. Ратом ар ми вида, пинаста министри да арут хра, парламент, ар му аксеня, ром, ეროვნული ბანკი აქ არაფერშუაში არ იყო, რატო არ მივიდა პრემიერ-მინისტრი და მოხსენება არ წარუდგინა პარლამენტს იგივე, რატომ არ გააკეთა იგივე ყოფილმა ეკონომიკის მინისტრმა, რატომ არ გაუკეთა განცხადება პარლამენტს, ისე შეცდომაში იყვნენ შესულები, არაფერშუაში ეროვნული ბანკი და ქადაგიძე აქ არ იყო. აი ესე გამოდის ამათი განცხადებები და ჩვენ ვინა ვართ ამ შემთხვევაში? ჩვენ არ ვცემენ პატივს. და ამ შემთხვევაში და საქართველოს პარლამენტი რას წარმოადგენს? თორა პროცესებში. მე ამიტომ ვკითხულობ, ვინა ხარ თქვენ ბატონო პარლამენტარებო და ვინ ხარ თქვენ ბატონო დავით, როგორც პარლამენტის თავმჯდომარე ამ შემთხვევაში? მარიონეტებად გაქციეს თქვენ თავიანთი პოლიტიკური თამაშებიდან გამომდინარე. Гиндат асет гомареобаши. Ха мет тавс ар имас харавэ памас. Ветос момхснелис функция су дасчердеба საქართველოს парламенти. Хо, ек функция. Ме ма тавс ар вер моваткуеба, чем мораши арждеба ро ам типема, чем им тунда скетилдгеоба шеецирос, ме ам винме хадурма масхрат амигдоза. Ткен эсе иги гониат ро чвен гвигдебт хадурта ертад масхрат. Ну, ар шекчебат 100%-иани вици. Ეს გარემოცვა სად იყო და ანგრევდა თუ არა ქვეყანას და ეძებეთ თქვენიანი, თქვენიანებს მიეცით ხმა. საერთოდ არის ესეთი ანდაზა, რომ შინაური მღვდელს შენდობა არ აქვს, ზუსტად შინაური მღვდელია, შინაური. Და სხვა მღვდელს ნუ მოიწვევთ რა, ეძებეთ თქვენიანი და იყავით აქტიურები და ნუ აძლევთ საშუალებას, რომ გადაგვიარონ და გადმოგვიარონ რა. აი ეს არის ჩემი
ასე თქვა, ბოლო სიტყვა ამ გადაცემაში. მე ვფიქრობ, რომ ეს არის გამოსავალი. დიდი მადლობა. ყველი მოსაზრება მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, მარი. და კიდევ ერთი, ნუ დაგვავიწყდება, რომ მოახლოებული არჩევნების წინ პოლიტიკოსები უფრო და უფრო ხშირად იტყუებიან, როგორც წესი. ახლა რა უნდა მოგატყუონ, უკვე ყოველთვის ასე ვიზახით, მაგრამ აი გავა ცოტა დრო და კიდე ვიზახით, რომ ისევ მოგვატყუოს. ვეღარ უნდა მოგვატყუონ, აი ეს არის თელის ესე იგი ბძოლის ინტერესი, ჩვენი ხომ ის არის, რომ საზოგადოება ვერ მოატყუონ და რისთვის ვართ მაშინ? საერთოდ მე თუ მკითხავთ, მოტყუება გარკვეულად ცოდნის უპირატესობაშია და თუ ამომრჩეველი არჩევნებზე მიდის უკვე გარკვეული ტიპის ცოდნით აღჭურვილი, მაშინ ის არ უნდა მოტყუდეს. სამწუხაროდ ჩვენი ტელევიზიაზე ვერ ვრცელდება მთელ საქართველოში ამათმა რაკნეს, ხო მართლა დამავიწყდა გალში იცით, რომ აღარ არის ქართული არხები, ამათმა ხო ეს მოხსნეს რაც იყო ჩვენი მეტრული ტელევიზია და ციფრულზე გადავიდა, ფაქტობრივად მთელი გალი არის გათიშული. საქართველოს და ინფორმაციის გარეშე ესეთი ვრედიწელობა, სხვანაირად როგორ ვთქვა, თავის ქვეყნის წინაშე. ესეთი ეს ამ განცხადებას ვაკეთებ, იმიტომ რომ დამავიწყდა ამ განცხადების გაკეთება, ეს ინფორმაცია მქონდა ორი კვირის წინაც დიდებულში, რომ ეს დამავიწყდა, მე თქვა ამაზე, ესე იგი ჩუმად არის ყველა ტელევიზია და ყველა არქივი გალში აღარ არის. ფაქტობრივად 80% მოსახლეობის ინფორმაციის გარეშე არის დარჩენილი, ქართულ გადაცემებს ქართული ხმა აღარ ესმის. და შემდეგ ესე იგი ამას აბრალებენ, რომ იქ რაღაცა ხდება, ეს აფხაზები იქცევიან ცუდად და ვითომ ესენი არიან პირიქით რუსეთის ხელშემწყობები ამ ოკუპაციის პროცესში და პირადად ზაქარიაშვილი, აი ზაქარიაშვილი დებ ბრალს ამაში. შემდეგი საკითხი, რაც მინდოდა მეთქვა, უბრალოდ ადამიანურ დონეზე როგორია ურთიერთობა ჩრდილოკარტში, როგორი იყო და იგივე აფხაზეთში. აი ჩრდილოკარტში ქურთადან ან მეორე სოფელი არის იქ, აღარ მახსოვს, 80 რძალი იყო ჩვენთა სოფელშიო, იქ ორი გლეხი კაცი მე 80 რძალი ოსი 80-ვე გამოვიდა თავის ოჯახებთან ერთად, 80-ვე რა. აი ესეთი რეალური სურათი იყო და შეუძლებელია ამ ორ ერთ შორის თავის ისტორიულ აი ამ ზნეობრივ მაგალითებს უნდა დაეფუძნოს ჩვენი ურთიერთობა, იგივე აფხაზებთან ურთიერთობა, როდესაც ლორიკ მარშანიას ჩვენ ვერ მივხედეთ აქ, როდესაც შერვაში ძეებს ვერ ვხედავთ, როდესაც ჩვენ ესე იგი არ შეგვიძლიეს ნათესაური და კეთილი ურთიერთობები თუნდაც ადამიანები, ჩვენ სიმართლესაც არ ვეუნებით საქართველოს ქართულ მოსახლეობას და აფხაზებს რაში იყოს საქმე. ჩვენ რო ვამბობთ, რომ აფხაზეთი იგივე საქართველოა, ეს რას ნიშნავს? მათ უნდა კარგად გაიაზროთ. ის ჩერქეზები ჩვენი ბიძაშვილები არიან. უკანასკნელ დღეებამდე ერეკლე მეორის გვერდით იდგნენ და იბრძოდნენ. ჩვენ უნდა ვნახოთ მერე რა მოხდა. მერე რა მოხდა ჩვენ შორის? როგორც კი ჩერქეზებისადმი გადადგმული იქნა ნაბიჯი, ჩერქეზების დიდი ნაწილი მოტრია და ორ შემთხვევაში ფიქრი მაინც დაიწყო მოტრიალებაზე რა. როგორც კი აი სახელმწიფო აი ნუ ხა სააკაშვილის დროს გაკეთდა ესა და ამ საკითხზე მუშაობდნენ ძალიან კარგი ადამიანები, თვითონ რა იცოდა სააკაშვილო მიაწოდეს და გააკეთებინეს. ჩერქეზები შეიცვალნენ. აი ასეთი რა პროექტები ზონა ისაა ჩვენთან ცენტრულად ავიქვამთ, ის არის ჩერქეზული ადიღეური ნაწილი ის რომელიც გუდაუთაში ჩვენ და სამწუხაროდ რაც ხდება აქ რუსეთი რასაც უშვებს, ეს არის ამ ნაწილის ისლამიზაცია რა, ძალიან ცუდ შედეგებამდე მიიყვანს თვითონ რუსეთს, აი ცეცხლს ეთამაშება და ძალიან ცუდად ეთამაშება. და ჩვენ კარგად ვიცით, რომ ხა გინდა ლიხნია იგი, გინდა ილორის, გინდა რაც გინდა, რომელი ტაძარიც გინდა, ეს არის სულთა აფხაზურ ქართული და ერთიანი ისტორიის ნაწილი. ამიტომ ამ ისტორიაში უნდა გავარკვიოთ ეს ადამიანები სწორად, იმიტომ რომ ხუტუნია შერვაშიძე, რომელმაც 16 თუ 17 ოსმალოს თავი მოაჭა და მე-17 მესულ ასეთი გმირები საქართველოს იშვიათი ყავს. და ეს აფხაზეთიდან მოდიოდა. ყველაფერი მოდიოდა, სიკეთე, ძალიან უდიდესი სიკეთე მოდიოდა მთლიან საქართველოსთვის აფხაზეთისგან. და ამ ადამიანებმა უნდა გაიაზრონ ამ ისტორიულ გარემოში ვინ არიან ერთი და დღევანდელ გეოპოლიტიკურ გარემოში ვინ არიან და დარწმუნებული ვარ ამას გაიაზრებენ. რაც შეეხება რუსეთს ურჩევნია საქართველოს იყოს დღეს აქ რაღაცა კულტურული მოდის ასე თქვა დამამკვიდრებელი კავკასიაში, ვიდრე ის აგრესიული ისლამი, რომელიც მოდის სამხრეთიდან. თუ ტვინი აქვს საერთოდ რუსებს, თუ ტვინი ჰქონდათ და არა მარტო რუსებს, ბევრს უნდა ერჩინო საქართველოს სიძლიერე და არა მარტო დაყოფა და თორე იქ ისე შევა ისლამიზაცია ისევ დაიწყება პანთურქული მოძრაობები და რაც მოყვება მერე ამას ჩვენ ეს ვიცით, ხო? გავლილი ისტორია და ის ისტორია დაბრუნდება. დღეს არ არის რუსეთის სახელმწიფო რომ ამ უზარმაზარეს, ესე იგი სივრცეს დაუპირისპირდეს.
აი სულ ამის თქმა მინდოდა დღევანდელ გადაცემაში და დავამშვიდობო ჩვენს მაყურებელს მომავალ შეხვედრამდე, მომავალ სამშაბათ, მომავალ პარასკევს, ხო? 3 საათზე ნამდვილად იქნება გადაცემა. ყოველ დილით გვისმინეთ 10:00-დან 11 საათამდე. გვაქვს ჩვენი შესანიშნავი რადიო გადაცემა, ბევრმაიცის პრესრევიუ, მამუკა ბაკურია და გიორგი გაბრეჩიძე უძღვებიან და ხანდახან მეცალვარ ამ გადაცემის ხშირი სტუმარი და ერთ-ერთი წამყვანი. მადლობთ ყურადღებისთვის. ნახვამდის. მადლობთ.